თქვენთვის არ მithქვამს, რომ მაქვს აკნეს რეციდივი, უკვე 3 თვეა მკურნალობ მედიკამენტოზურად. ვისაც ეს ტანჯვა გამოგიცდიათ, დამარწმუნებით, რომ საშინელი პროცესია, ყველაფერი გვერდით მომნეს, რომ თავი დავანებოთ, ანუ ტუჩების გამოშრობა არის ყველაზე საშლება ჩემთვის. ალბათ, რაც კი რამე ტუჩის ბალმი არსებობს, ყველაფერი უცადე და აი მართლა არაფერი არ მშველის. უბრალოდ იმ მომენტში, რომ წავისვამ ხოლმე ტუჩზე, აი იმ მომენტში მაქვს რაღაცნაირი შვება დანარჩენი, აი მართლა კოშმარია და მაინტერესებს, ვისაც გამოგიცდიათ ეს ტანჯვა, რას უშვებოდ ტუჩებს და რითი იტენიანებდით. ნუ კანზეც არ ვსაუბრობ, ნახეთ როგორია ქერცლილი მაქვს და ამასაც არანაირი დამატენიანებელი არ შველის. ასევე დამიწერეთ თქვენ თუ გიშველთ რომელიმე დამატენიანებელმა. თუ გაინტერესებთ ეს ჩემი აკნეს მკურნალობის პერიოდები და ეტაპები, ეგეც გამიზიარეთ კომენტარებში, იმიტომ რომ ვიცი რომ მარტო მე არ ვიტანჯები ამ პრობლემით და საკმაოდ ბევრი ვართ და სხვათა შორის რეციდივი დამემართა 5 წლის შემდეგ. 5 წლის წინ მემკურნალე ასევე მედიკამენტოზურად. მქონდა ძალიან კარგად სახისკანი, მაგრამ აი აპრილის შემდეგ ისეთები დაემართა ჩემს სახეს, რომ გასაფრთხილი მოვიდა მოკლედ. მადლობა რომ მიყურეთ და გელოდებით კომენტარებში. Love you.